საღამოშვიდობისა. ტრადიციულად ხუთშაბათ საათის ნახევარზე თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. თემები, რომლებზეც დღეს ექიმებთან ერთად გესაუბრებით, საკმაოდ აქტუალური და მნიშვნელოვანია. გადაცემის ორივე ნაწილი ონკოლოგიურ პათოლოგიას ეთმობა, თუმცა ორ სხვადასხვა ორგანოსთან მიმართებაში ვისაუბრებთ. მოკლედ, პირველი ბლოკი ეთმობა პროსტატის კიბოს. ეს არის ონკოდაავადება, რომელიც მზარდია მთელს მსოფლიოში და რომელთა მიზეზით გარდაცვალების შემთხვევებით საგან გაშუა. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენ კოლორექტალურ ანუ ნაწლავის კიბოზე გესაუბრებით. ჩვენი სტუმრები არიან ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მედცენტრის ონკოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი ონკოქირურგი მედიცინის დოქტორი მემედ ჯინჭარაძე და კლინიკური ონკოლოგი ნინო სემიონოვა. მოგესალმებით, ბატონო მემედ, ხაბატონი ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონი მემედი, მოკლედ ტრადიციული სტუმარია უკვე ჩვენი გადაცემის და ძალიან მიხარია. გადავალ პირდაპირ შეკითხვით და ისევ თქვენ დავიწყებ, ბატონო მემედ, ზოგადად რომ ვთქვათ, შესავალ სიტყვაშიც ვთქვი და ჩვენც ვიდრე სტუდიაში მოვიდოდით, მანამდეც ძალიან ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ ძალიან მზარდია პროსტატის კიბოს შემთხვევები მთელს მსოფლიოში. რა განაპირობებს ესეთ მზარდ მაჩვენებელს და ზოგადად ამ დაავადების ირგვლივაც ვიდრე ვთქვათ კურნალობაზე და ვთქვათ იქ რაღაცა პრევენციაზე გადავიდოდეთ. პროსტატის კიბოთი ავადობა მაღალია მთელს მსოფლიოში და ბოლო პერიოდში ავადობა მატულობს განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებში. მაგალითად, მას შემდეგ რაც ფილტვის კიბომ უკან დაიხია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს იმის მიზეზიდან გამოწვეული, რომ გამოცხადდა ბრძოლა თამბაქოს წინააღმდეგ, პირველ ადგილზე გავიდა პროსტატის კიბო და ფილტვის კიბო გადაინაცვლა უმაღლესში მეორე ადგილზე. ევროპაში განვითარებულ ქვეყნებში პროსტატის კიბოს მამაკაცებში უკავია, რა თქმა უნდა, მეორე, მესამე ადგილი და პერსპექტივაში ელოდება, რომ ის გავა პირველ ადგილზე. ჩვენთანაც სხვათა შორის 15-20 წლის წინ პროსტატის კიბოს მამაკაცის კიბოთი ავადობის პოპულაციაში ეკავა მერვე მე-9 ადგილი. ეხლა ფაქტიურად ავადობა მოიმატა, ის გავიდა მესამე ადგილზე მამაკაცებში ფილტვის კიბოს და კოლორექტალური კიბოს შემდეგ. წელიწადში მთელ საქართველოში ესე იგი პროსტატის კიბოთი ავადდება დაახლოებით 400 კაცი. ეხლა მინდა მაინც მნიშვნელოვანი დიახ, რა განაპირობებს? ხო, მაინც მინდა ვგადო პირველ რიგში ეს ტენდენცია გამოწვეული არის დიაგნოსტიკით. დაიხვეწა სადიაგნოსტიკო საშუალებები, შემოვიდა პროსტატის კიბოს სკრინინგი. პირველ რიგში ეს დანერგეს ამერიკელებმა, ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის ასეთი ონკომარკერი, პროსტატ სპეციფიური ანტიგენი, ვიძახით PSA-ს, ეს ყველა მამაკაცი იცის ამ ანალიზის შესახებ. ეს ტარდება უფასოდაც, ფასიანიც არის, მაგრამ ყველა თითქმის წამყვან კლინიკებში დღეს ეს ანალიზი ტარდება. იმ მაჩვენებლის მომატების შემთხვევაში, ესე იგი, ის იბადებს ეჭვს არსებულ კიბოს შესახებ, აქედან დაიწყო გამოვლინებები, დაიხვეწა ამასთან ერთად ბიოქიმიური ანალიზები, იქ სხვა მაჩვენებლებისაც მოწმდება ავადობა და რა თქმა უნდა დაინერგა უფრო თანამედროვე მეთოდი პროსტატის ბიოპსიის ეხოსკოპიული კონტროლით და გაიზარდა გამოვლინებები. ჩვენ ვილაპარაკოთ პროსტატის კიბო 60 წლამდე შეადგენს კიბოთი ავადობის 5%-ს, მეც არა პროსტატის კიბოთი ავადობა. ეს ავადობა ძირითადად არის 60 წლის ზემოთ და ძირითადად ვითარდება 70 წლის ზემოთ 70-80 წლის ასაკში ამ პაციენტებში. კი ბატონო, და რა ხდება ხოლმე გამომწვევი და იმიტომ რომ მე ჩვენ პრევენციაზეც ვისაუბრებთ და ალბათ მნიშვნელოვანი იქნება. დღესდღეობით ასეთი თქვა თუ ფილტვის კიბოზე ვიტყვით რომ თამბაქოა ძირითადად და წამყვანი პროსტატის კიბოს მიმართებაში ასე კატეგორიულად ვერ ვიტყვით და ერთ მნიშვნელოვნად ვერ გამოყოთ რაიმე ეთიოლოგიურ ფაქტორს რომ გინდა არ გინდა ეს არის. ერთ-ერთი უდავოდ ეს არის მამაკაცის ორგანიზმში ტესტესტერონის მაღალი მატება. გარკვეულწილად დისგონორალური ცვლილებები, რომელიც მამაკაცის ორგანიზმში არის, ამ წროვანებასთან, ცვლილებასთან დაკავშირებით. ამასთან ერთად მნიშვნელობა აქვს გენეტიკურ ფაქტორსაც და ცხოვრების სტილსაც. ცხოვრების στილი ეს არის მამაკაცის ქრონიკული ინფექციური დაავადებები, სასქესო ორგანოების ეს მნიშვნელოვანი და ასევე ალკოჰოლი, თამბაქო, ეს ყველაფერი ტრადიციული რაღაცა მამნეჩოები, რომელიც არა მარტო პროსტატაზე პრინციპში პოულობს გავლენას.
თუმცა სტადიებად იყოფა პროსტატის კიბო, რაღაც რამდენ თუ სწორად ვამბობ, 4 სტადიად იყოფა, იქ პირველი, მეორე კატეგორიები. ყველა შემთხვევაში აქ სიმსივნესთან გვაქვს საქმე და რამდენად როგორია გამოხატულება ამ შემთხვევაში პათოლოგიის და როგორ ვეჭვობთ და რა შემთხვევაში უნდა მივმართოთ უკვე სპეციალისტს. იმიტომ რომ არ მივიღოთ შემდეგ შორს წასული ფორმები. მე ისეთი სურათი დავხატე, რომ რაღაცა ისე შეიძლება ხალხს რა ხდება სასაულიო და რაღაცა ყოველას პროსტატის კიბო არ მოელანდოს. დიახ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ პროსტატის კიბო ონკოლოგიაში ის მიმართულება, რომ სადაც მედიცინა ეტაპობრივად იმარჯვებს. სოციალურად განვითარებულ ქვეყნებში და ამერიკის შეერთებულ შტატებში პროსტატის კიბოთი განკურნების 88%-ია და განვითარებულ ქვეყნებში 40%-ია. ძალიან ბევრი ფაქტორებთან დაკავშირებული მისი მკურნალობა და განკურნება. რაც თქვენ შეკითხვას შეეხება, სტადირება ასეთია. პირველ სტადია ფაქტიურად ეს არის შემთხვევით აღმოჩენილი, იმას კლინიკური გამოვლინება არ აქვს და მისი ალბათობა ძალიან დაბალია. მეორე სტადიაში სიმსივნე არის ან 1 წილში, 2 წილში, კაფსულის შიგნით. პროსტატის კაფსულა, როდესაც დაინტერესებულია მესამე სტადია და მეოთხე სტადია, როდესაც არის მეტასტაზირება პროსტატის კიბოს. გასულია პროსტატის გარეთ. და ცუდი მომენტი ის არის, რომ ფაქტიურად პირველი სტადია ზოგადად დაახლოებით ეს არის 3-5% ავადობის. მეორე სტადიაც კიდევ რაღაცა 18%-მდე ადის და მესამე მეოთხე სტადია მოიცავს ავადობის 60-70% შემთხვევას. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ გვაქვს მაღალი ტექნოლოგიური საშუალებები, არამარტო ჩვენ კლინიკაში, ფილ საქართველოში უკვე, მაინც პროსტატის კიბოს დიაგნოსტირება ხდება გვიან სტადიაში. დიახ, თუმცა აი, როდესაც საქმე გაქვთ ეგრეთ წოდებულ კეთილთვისებიან, ანუ პროსტატის ადენომასთან შემთხვევები, აი უკვე აი გამოვლენაზე და დიაგნოსტირებაზე რო ვისაუბროთ, აი ამ სტადიაზე რამდენად ხშირად ხდება და პრაქტიკაში ხო როგორ არის ეს? აი თქვენს ჰოსპიტალზე თქვენს მაგალითსაც რომ ვისაუბროთ. მე მაინც მინდა გითხრათ ის, რომ პროსტატის ადენომა არ არის კიბოსწინარე დაავადება პროსტატის კიბოსაც. პროსტატის კიბოს განვითარებას სულ სხვა ფაქტორები და სხვა ადგილიდან ვითარდება, ადენომა კიდევ სხვა არის. ადენომას ჩვენ არ განვიხილავთ, როგორც ახლა ამ შემთხვევაში პროსტატის კიბოს. ადენომა ეს არის ხანდაზმულ ადამიანებს, კი იცით, როდესაც დიზურიული მოვლენა ეწყება და ამის მედიკამენტოზური მკურნალობაც არის და ოპერაციული მკურნალობაც არის, მისი ლაზერული პურით დღეს მომზახიან გაუჭრელად უსისხლოდ, რა თქმა უნდა, სიცილიანი, მაგრამ ძალიან კარგი შედეგები არის. რაც პროსტატის კიბოს ეხება, აქ უკვე ცოტა რთულად არის საკითხები. ნიშნულოვანი არის შეიცვალა ხო ჩაგვერთვება და შეიცვალა მიდგომები. არა მარტო საქმით დგას იმაზე, რომ დაისვას სტადირება რა არის, არამედ იქ უნდა დაისვას თუ რა რისკის მატარებელია ეს თუ ის პაციენტი. ჩვენ ამას აუცილებლად განვიხილავთ. ეს ხდება ამ პაციენტის დახარისხება 3 რისკის დონეთ. ეს არის პირველი რისკი, დაბალი რისკი, საშუალო რისკი და ძიმერი, მაღალი რისკი. აი მაღალი რისკის შემთხვევაში აუცილებლად იქ ქიმიოთერაპია, ჰორმონოთერაპია და ეს ყველა მკურნალობის მეთოდებია სიჭიროს. საშუალო რისკის იქაც სხვანაირი მიდგომებია და დაბალი რისკის შემთხვევაში შეიძლება პაციენტი დასმული პროსტატის კიბოს დიაგნოზით მკურნალობის გარეშე დავტოვოთ. საერთოდ არ მკურნალოთ. ეს არ არის სავალდებულო ამ პაციენტებს ჩაუტარდეს აქტიური ჰორმონალური ქიმიოთერაპია, სხვადასხვა თერაპია. აზრს მოკლებულია ბატონო მე არა. ეს ავადმყოფები ავადდებიან ძირითადად ჩვენი მასა მაინც არის 70-80 წლის ასაკში. ზოგიერთი ამ პაციენტს კიბოს მატარებელი არის, მაგრამ ის ალბათობა იმის რომ იმის კიბოთი არ გარდაიცვლება და გარდაიცვლება სხვა დაავადებებით და მისი პროგრესირება არ ხდება, ასეთ პაციენტს ჩვენ ვიტოვებთ მკაცრი მეთვალყურეობის ქვეშ მკურნალობის გარეშე. თუმცა სიკვდილიანობის მაჩვენებელი მაინც მაღალია, როგორც მე გადავხედე. ჩვენ ვღებულობთ თავის თავზე პასუხისმგებლობას იმისა, რომ ეს პაციენტი არ ექვემდებარება ონკოლოგიური მკურნალობის მეთოდს და ჩვენ იმას ვაკონტროლებთ. აი მთავარი სამედიცინო მიღწევა არის იმაში, რომ ჩაუტარდეს მკურნალობა იმათ
ვისაც ესაჭიროება და არა იმას, ვითაც შეიძლება მკურნალობის გარეშე და როდესაც ჩვენ მკაცრ მეთვალყურებას ვამბობთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ის მაგ დიაგნოზით არ გარდაიცვლება, არ მოკვდება. არა მოკვდება სხვა დიაგნოზით, სხვა დაავადებით. გასაგებია, კი ბატონო, და მოკლედ პათოლოგიაზე ძალიან დიდხანს რომ არ გაგვიგრძელდეს ზოგადად საუბარი, მე მგონი უმჯობესია დიაგნოსტირებაზე, მკურნალობაზე და რაღაც სკრინინგზე ვისაუბროთ. პრინციპში ისე როგორც სხვა ორგანოებთან მიმართებაში, სადიაგნოსტიკო საშუალებაში, რამდენ თქვენ არ ვიცით დამემოწმებით ან არ დამემოწმებით, ეკოსკოპია და ბიოპსია არის ყველაზე უფრო ალბათ ისეთი საუკეთესო სადიაგნოსტიკო საშუალებები. წეგან მოკლედ შევეხეთ, მაგრამ აი უფრო ვრცლად რომ ვესაუბროთ, როგორ ხდება დიაგნოსტირება პროსტატის კიბოზივით, როგორც ხალხი იტყვიან, ღმერთის ამობითა, აქაც ეს დიაგნოზი რაც პროსტატის კიბოს ეხება, აქაც სამი ფაქტორია ძირითადი. ეს არის სტადია, ეს არის ბიოპსიის მაჩვენებელი, რასაც ჩვენ გლისონს ვეძახით, ავთვისებიანობის ხარისხი და ესე სპეციას მაჩვენებელი. ამ სამი მაჩვენებლებით ჩვენ განსაზღვრავთ პროსტატის კიბოს თუ რისკის მატარებელია პაციენტი. ამის განსაზღვრის და პროგნოზია. ამ რისკის მატარებელით კეთდება პროგნოზირება. და როდესაც არის კარგი პროგნოზი, აქედან გამომდინარე ამაზე ძალიან დიდი მithქმა-მოთქმა წავიდა პროსტატის სკრინინგთან დაკავშირებით. როდესაც სპეცია მაჩვენებლება მოიმატა, გამოვლინება გაიზარდა, ამ პაციენტებს დაუწყეს ესე იგი ძალიან ტრავმული ოპერაციების ჩატარება, ტრავმული ქიმიოთერაპია და სხვა მკურნალობის მეთოდების ჩატარება, რომელსაც შემდეგ კვლევებით ბევრმა კვლევებმა აჩვენა, რომ დიაგნოზის გამოვლინება არ არის ის სავალდებულო, რომ აუცილებლად ჩაერთოს ის მკურნალობაში. რექტალური გასინჯვების სისხლის ანალიზები, ესეც დიაგნოსტირების პირველი ეტაპებია თუ ცოტა უფრო მოგვიანებით ფორმებია ხმაკვლევები. ეს ერთ-ერთი მთავარი მეთოდია. ყოველთვის თავი დავანდებოთ, დიაგნოზი რექტალურად გამოცდილი სპეციალისტი ჩათვალე რომ 60% შემთხვევაში დიაგნოზს უამს, მაგრამ რა თქმა უნდა არა პირველ სტადიაში და არა მეორე სტადიაში, როდესაც პროსტატის ფაქტობრივად არავითარი კლინიკური გამოვლინება არ აქვს. მეორე სტადიაში იწყება კლინიკური გამოვლინებები. გასაგებია და მოკლედ მკურნალობის ეტაპებზე რომ გადავიდეთ, ხალბატონ ნინო, თქვენ გკითხავთ პრინციპში, ალბათ ვიდრე ოპერაციაზე მიდგება ჯერი, ვიდრე რაღაცა იქ ქიმიოთერაპიაზე და ასე შემდეგ, ჩვენ ბუნებრივი ამაზეც ვისაუბრებთ, რაღაც ეტაპზე შესაძლებელია ალბათ მედიკამენტოზური თერაპიაც. რას აქცევთ უპირველეს ყოვლისა ყურადღებას და როგორია აი ეს მედიკამენტებით მკურნალობის ეტაპი? კი ბატონო, როგორც ბატონო მემედი გითხრა, ძირითადად პროსტატის კარცინომა დიაგნოსტირება ხდება სამწუხაროდ უკვე მეორე მესამე სტადიებში და პირველ სტადიაზე როცა შესაძლებელია ქირურგიული მეთოდი პროსტატექტომიით პაციენტი გადარჩეს, მეორე მესამე სტადიაზე უკვე არის გავრცელებული პროსტატის გარეთა, ორგანოს გარეთა და იქიდან გამომდინარე რომ ფიზიოლოგიურად ხდება დარღვევები ანდროგენული მატება ხდება ანდროგენების მამაკაცის ორგანიზმში ხდება პირიქით ანდროგენების ბლოკადა. ეს არის ერთ-ერთი პირველი მეთოდი, რითი იწყება პაციენტი მკურნალობას. ამას ქვია გორმონოთერაპია. ადრე გორმონოთერაპია იყო სხვადასხვა სახით. გორმონოთერაპიას როგორც ქირურგიულ მეთოდს ხმარობენ, კასტრაციას, ამ მამაკაცებსაც სათესლე ჯირკვლების ამოკვეთას, სხიურ თერაპიას, მაგრამ ხო, იმიტომ რომ ფაქტურად ერთი და იგივე შედეგებია, რაც მედიკამენტოზურ მკურნალობას, ისევ ქირურგიულ კასტრაციას. თორე ჩვენ ვცდილობთ, რომ ტესტოსტერონის დონე მაქსიმალურად შევამციროთ და ხდება აუცილებლად კონტროლი PSA მაჩვენებლების. ეს ფსიქოლოგიური მომენტია მამაკაცისთვის ძალიან ძლიერი. შედეგი ერთი არის, მთავრობა პრეპარატებს აფინანსებს და არის იმის საშუალება, რომ მამაკაცს არ ჩაუტარდეს ქირურგიული კასტრაცია. ხო, და ამიტომ აი გორმონოთერაპიის ფონზე ხდება რეგულარულად PSA კონტროლი ფაქტურად პირველ მკურნალობის დაწყებამდე ყოველ თვეში ვამოწმებთ ჩვენ დინამიკას და შემდეგ როცა ვხედავთ რომ არის დადებითი დინამიკა PSA მაჩვენებლებით, უკვე 3 თვეში ჯერ მაინც აუცილებელია რომ შეამოწმოს პაციენტი PSA. ხო. კი ბატონო.
სხიური თერაპია ეხლა კასტრაციასთან მიმართებაში გავაგზავნებთ ჩვენ წელიწადში ძალიან ძირითადი მეთოდი იყო კასტრაციის მედიკამენტი რომელიც ერთ თვით იწვევდა მედიკამენტოზ კასტრაციას ეს 300-400 ლარი ღირდა ყოველ თვეში 300-400 ლარის გადახდა პატარა ფული არ არის ახლა ფულზე როდესაც ვლაპარაკობ ასე ლაპარაკობენ ამერიკელებიც ევროპელებიც ფული არის მთავარი ყველაფერს აკეთებს ვინედან თავრობამ ეს მედიკამენტი დააფინანსა არის საშუალება რომ ეს პრეპარატით უკურდალოთ ამ პაციენტებს მაგრამ თავარი ის არის რომ ჩვენ პაციენტები გვყავს ჰორმონულ თერაპიაზე 6 თვე მაქსიმუმ შეიძლება 1 წელი ზოგიერთ შემთხვევაში წელიწადნახევარი მე ვხსნით კი და მომაკაცებს ჩვეულებრივ მდგომარეობა დაკვირვების ქვეშ ყოველთვის გამართლებულია მედიკამენტოზური კასტრაცია ვიდრე ქირურგიული კასტრაცია და ჩვენ ამით ძალიან კმაყოფილი ვართ რომ ჩვენ საქართველოში ერთ-ერთმა პირველებმა აქტიურად ჩავერთეთ მედიკამენტოზურ კასტრაციაში და დღესდღეობით ძალიან კარგი შედეგები გაგვაჩინა ჩვენ. მე სხვათა შორის ლიტერატურას რომ ვკითხულობ და ჩვენ შედეგებს, ჩვენი კლინიკის შედეგებს რომ ვადარებ ერთმანეთს, მე ასე მგონია რომ ჩვენი შედეგები ჯობია სხვა მოწინავე ქვეყნებში არსებულ შედეგებს. და აი მედიკამენტოზური კასტრაციისას თავის ფუნქციებს ორგანო ინარჩუნებს ის რაც პროსტატის ჯირყვალს თუ რაც არის. თავარი მომენტი არის ტესტოსტერონის დონეს შემცირება და დადგენილია მრავალი მკვლევით რომ ქირურგიული და მედიკამენტოზური კასტრაციის შედეგი ერთი და იგივეა. არის შემთხვევები, როდესაც რაღაც ქირურგიაზე ვიცით, რომ შეიძლება რაღაცა უკუჩვენება ყოფილიყო, იგივე ასაკობრივი ფაქტორები ვახსენეთ, აი, როდესაც მედიკამენტოზურიც, თქვათ, ვერ იქნება ეფექტური. კი ბატონო, შეიძლება არის ისეთი შემთხვევები, როცა გორმონოთერაპიას აქვს გვერდითი მოვლენები თავისი. იმიტომ რომ ისინი მოქმედებენ როგორც სიმსივნურო პაციენტებს აქვს ხშირად კოაგულოპათიები. აქვთ მომატებული სისხლის შედედება და ამიტომ გორმონოთერაპია იწვევს ხანდახან უფრო ღრმავდება ეს შედედების პრობლემები და ამიტომ თუ არის პაციენტი გულით დაავადებული, ნაინფარქტარი, აქვს ჩატარებული მკურნალობა გულზე, სიზარვებზე, აი ამ ჯგუფში ჩვენ უნდა ძალიან ყურადღებიანად დავუნიშნოთ ეს პრეპარატი აუცილებლად ანგიოლოგების, კარდიოლოგების მეთვალყურების ქვეშ, რომ ჩვენ პირიქით არ დავაზიანოთ პაციენტი ჩვენი მკურნალობით. არის ამ შემთხვევაში სხიური თერაპია ალტერნატივა? როდესაც ეს უკუჩვენებებია სახელზე. კი, სხიურ თერაპიის, ახლა სხიურ თერაპიაზე თუ მოცემულობას აქ არის ორნაირი მიდგომა, სხიურ თერაპიაში შეიძლება ჩაუტარდეს პაციენტს პირველ მეორე სტადიაში, თუ როდესაც ოპერაციული მკურნალობა და ჰორმონოთერაპია ფაქტიურად გულის სისხლსა და გართულების საშიშროება გვაქვს. ამასთან ერთად ტარდება ბრახიოთერაპია, როდესაც ფაქტიურად შეყავდნენ რადიოაქტიური ნივთიერება პროსტატაში ადგილობრივად და ის იწვევს იმავე ეფექტს, რაც სხიურ თერაპია დისტანციური. ჩვენ ეს ყველაფერი მეთოდი მკურნალობის გაგვაჩნია ონკოლოგიურ ცენტრში, აჭარაში და მკურნალობას ვატარებთ. სხიური თერაპია კიდევ აქტიურად გამოიყენება მეტასტაზების დასადგურად. ეხლა რაც შეეხება როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ პროსტატის კიბოს მეოთხე სტადიაში, გავრცელებულ კიბოს, როდესაც სიმსივნე გავრცელებულია ძირითადად მანიცის გავრცელება ძვლებში და ეს იმას ნიშნავს, ამის თქმაც ჩვენ ხედავთ ხმაღლა ნათესავებიც გვეშინია თქმა და ავადმყოფს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის განწირული არიან და ჩვენი პაციენტები, მეოთხე სტადიის პაციენტები ცხოვრობენ წლებს. ერთგულს არა. კი. ბევრს, 4 საათს, 5 საათს და 10 საათს. და ეს ისე კი არა, ლიტონის სიტყვები კი არა. ცოტა ალბათ იმუნიტეტზეც არის დამოკიდებული ბატონო მემედი. იმუნიტეტზეც არის და მკურნალობაზეა დამოკიდებული. ცოტა პრეპარატები ახლა ჩვენ მარტო გორმონოთერაპიაზე გავჩერდით, მაგრამ იქ სხვა პრეპარატებიც არის. ცოტა ძალიან საშიშია მოსასმენად, რომ აი რაღაცა მეტასტაზები შეიძლება ძვლებზე გადავიდეს და რაღაცა ტკივილის წარმოქმნა ალბათ ძალიან ძიმეა. ჩემთვის ამ წუთას პირადადაც და ალბათ ნებისმიერი რისკ ფაქტორის ქვეშ მყოფი პაციენტისთვის თუ პაციენტისთვის. აი ამ დროს როგორია მკურნალობის მეთოდი? არის კომპლექსური, დაუშვათ იქ შეიძლება მედიკამენტოზური, სხიური. კი ბატონო, რა ვიცი როგორც თუ დათანხმდება ბატონო მემედი, მე ვფიქრობ რომ სადღაც
60-70% დიაგნოსტირება პროსტატის სიმსივნით უკვე ხდება, როცა არის მეტასტაზირება ძვლებში. იმიტომ რომ ეს არის მისთვის სპეციფიური ორგანო და პაციენტი სხვადასხვა იწყებს დიაგნოსტიკას იქიდან რომ მას ახასიათებს ტკივილები ძვლებში, მიდის ნევროპათოლოგთან, ხდება მისი დიაგნოსტიკა MRT ან CT კვლევით და ამ შემთხვევაში დიაგნოსტირება ხდება, ხო, მერე იწყება უკვე ეჭვები, რომ შეიძლება ეს იყოს პროსტატასთან დაკავშირებული. ამ სიტუაციაში ყველა შემთხვევაში მაინც ჩვენ ვიწყეთ გორმონოთერაპიით, პლუს ემატება ამას სხიური თერაპია, იმიტომ რომ პაციენტებს როცა აქვს ტკივილები, ხდება ლოკალური წერტილობითი დასხივება იმ ადგილების, რომელი იწვევს მკუპირება იმ ტკივილის, თან აჩერებს ძვლის დესტრუქციას. ეს ეგრეთ წოდებული დამიზნებითი, ხო, რაც პოპულარულია. კი, ბიფოსფონატების ჯგუფიც არის კიდე და ეხლა არის შემოსული 3-4 წელი საქართველოში აქტიურად ხმარობთ ჩვენ ტარგეტული პრეპარატები, რომელი ამცირებენ ძვლის დესტრუქციას, ხდება ამ ძვლის სკლეროზირება და ფაქტურად პაციენტი, რომელი მოდიოდა და ტკივილებით და ღებულობდა ანალგეტიკებს, ტკივილების დახუჩების მიზნით, ზოგჯერ 2-3 თვის შემდეგ უკვე ძალიან აქტიური ხდება და უკვე ის ტკივილები არ ახასიათებს მას. ზოგადად რამდენ ბრძანეთა კითხვა. ხო, ეს ტარგეტული თერაპია შეიძლება მოსახლეობამ ვერ გაიგო, რას ნიშნავს და ეს ტარგეტული თერაპია, ეს არის თერაპია დამიზნებითი თერაპია. პირდაპირ თარგმანი ასე არის, როდესაც პრეპარატი მოქმედებს მხოლოდ სიმსივნურ უჯრედზე და არ ანადგურებს მთელ ორგანიზმს. აქედან გამომდინარე, ეს ტარგეტული პრეპარატები ძვირადღირებული არის. მაგრამ ფინანსდება აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო აფინანსებს. ამას პირველი წელი არ არის. აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო ონკოლოგიურ პაციენტებს ეხმარება 14 წელი, შეიძლება მეტიც. და საქართველოში რომ პრეპარატები რომლებიც არ ფინანსირდებოდა, აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო აფინანსებდა და ამ ხრივ ჩვენ მე მგონი გამორჩეული ვართ საქართველოში. კი ბატონო. ჩვენ საუბრობდით, რომ შესაძლოა პაციენტმა იმ დაავადებით რაღაცა წლები ციცხოვროს, ხო? 3 წელი, 10 წელი, 5 წელი და ასე შემდეგ. თუმცა ეს აქტიური მედიკამენტოზური იქნება, ანუ ქიმიური იქნება სხიური თერაპია, რა ინტერვალით შეიძლება გაგრძელდეს? ეს არის მთელი ცხოვრების განმავლობაში სამკურნალო თუ აი რაღაც ეტაპზე პროგრესირება შეჩერდება და შემდგომ დაუშვათ? მე როგორც გითხარი, აუცილებელია აქტიური დინამიური გამოკვლევები და თუ ჩვენ ვთქვათ გორმონოთერაპიის ფონზე შევნიშნეთ, რომ არის პროგრესირება, გაჩნდა სადმე ახალი კერა, ან ძვალში, ან ღვიძლში, ან ფილში, ეს ითვლება როგორც დაავადების პროგრესირება. ამ სიტუაციაში ჩერდება დაწყებული გორმონოთერაპია და ჩვენ უკვე გადავდივართ ქიმიოთერაპიაზე. ეს არის უკვე მეორე მეთოდი, რომელიც აუცილებელია პროსტატის სიმსივნის მკურნალობაში. და ეს ხდება უკვე გორმონორეზისტენტული ჩნდება ფორმები. მოკლედ ძალიან რთული და ამოუწურავი თემა, მაგრამ ჩვენ მეორე ბლოკში უკვე ნაწლავის კიბოებზეც უნდა ვისაუბროთ, ამიტომ მე მგონი სკრინინგზეც რამდენიმე კითხვით რომ გავაგებიოთ ჩვენს მაყურებელს, როგორ ხდება პროსტატის კიბოს სკრინინგი და შემდგომ უკვე რეკლამაზე უნდა გავიდეთ. ბატონო, მე თქვენ გითხავთ, რა არის საჭირო სკრინინგისთვის? და როგორ ხდება 21 საუკუნის დღეს თანამედროვე მედიცინაში? ის რაც ფინანსირდება საქართველოში პროსტატის კიბოს სკრინინგი, ეს არის უნდა ჩააბაროს PCR ანალიზი. ეს ყველასთვის არის? არა, ეს არის 50-დან 70 სასაკირში. რა ინტერვალი? თუ იქ ნორმაში არ არის, შემდგომი აღარ ფინანსირდება. მაგრამ თუ პაციენტი არის პენსიონერი, იქ დაფინანსება კომპიუტერული ტომოგრაფია ეს ყველაფერი მოდის და ფაქტურად მე მართალი გითხრათ, პროსტატის კიბოს დიაგნოსტიკისათვის ვინაიდან ეს ძირითადად პენსიონერი წლოვანებაში დაავადებული პაციენტთა დაავადება არის, ძალიან ბევრი ხელშეწყობა არის მთავრობის მიერ. ფაქტიურად PCR უფასოდ, კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე 10%-იანი თანაგადახდა არის. ეს არის მხოლოდ სადიაგნოსტიკო სკრინინგ პროგრამაზე. შემდგომ სამკურნალო პროგრამები ფინანსირდება. ამიტომ ლაპარაკი. არის ძალიან ძვირადღირებული პრეპარატები, ბოლო ეტაპზე, როდესაც ჩვენ
ეს პრეპარატები ამოიწურა, მეორე ტიპის პრეპარატები ამოიწერა და სიცოცხლის გახანგრძლივებისათვის საჭირო უკვე მესამე რიგის პრეპარატები, რომლის ღირებულება ძვირია, იმასაც აფინანსებს მთავრობა, მაგრამ არა საკმარისად, უკვე ჯიბეზე ძალიან მოქმედებს პაციენტების და მის ოჯახზე. და აქედან გამომდინარე ეს მომენტიც არის გასათვალისწინებელი. როგორ არის აი თანამედროვე პროტოკოლებით მოწოდებული? წელიწადში ერთხელ თუ 6 თვეში ერთხელ, რა ვადაში ერთხელ უნდა მიმართოს? პირობითად 50 წლის და ზემოთ მამაკაცმა სპეციალისტს სკრინინგისთვის, რომ მე შემდგომ უკვე შორს წასულიყო. PSA კონტროლი. ან 6 თვეში ერთხელ თუ წელიწადში ერთხელ, როგორ ფიქრობთ? ნუ წვდომადებას გააჩნია. ახლა 50 წლის კაცი წელიწადში ერთხელ და შეიძლება არც მაგია საჭირო. 50 წლის ასაკში თუ რაღაცა დიზურიული მოვლენები აქვს და ამ პროცესებთან დაკავშირებული პრობლემები აქვს, რა თქმა უნდა, უროლოგთან როდესაც მიდის გამოკვლევებზე, ამ ანალიზსაც იტარებს. რაც შეეხება 60 წლის ზემოთ და თუ არის ბოდიში, თუ არის გენეტიკურად ვინმეს თუ ქონდა ხო მამას ან ბაბუას გაჩენილია ის პროსტატის სიმსივნე, უფრო ხშირად უნდა ჩააბაროს. კი ბატონო, და თუ არის 60 წელს ზემოთ, ბატონო მემედ ამ შემთხვევაში 6 თვეში ერთხელ, წელიწადში ორჯერ ეს ვიზიტები წელიწადში ერთხელ აუცილებელია. თუ აი დინამიკასაც გააჩნია, აი ნორმის ფარგლებში თუ ხედავთ ზრდის დინამიკას, მაგრამ ნორმაში ემატება. თქვათ, თუ არის 1 წელს, მომავალ წელს 2 და მე კიდევ 3-ზე ავიდა, მიუხედავად ამისა, რომ ნორმის ფარგლებში ჯდება ანალიზი, ტენდენცია მატებისაკენ, ესე იგი მაშინ კაცი კონტროლის ქვეშ მიდის პაციენტი. კი ბატონო, და ბოლოს ვიდრე რეკლამაზე გავალთ, პალიატივზე მინდა გკითხოთ აუცილებლად, როგორია პალიატიური მზრუნველობა პროსტატის კიბოს შემთხვევაში? მეცენტრის მაგალითზე რო ვისაუბროთ, ამდენად ბევრია პაციენტი, ამდენად მოკლედ სერვისი დახვეწილია აი ამ კუთხით. მე მისქვა მინდა რომ პალიატიური პაციენტები პროსტატის კიბოს დროს ძალიან ძიმე პაციენტები იყო. იმიტომ ისინი აზიანებენ ხერხემალი აზიანებს ზურგის ტბის და აქედან ქვედაკიდურების თემის პარეზები და ასე შემდეგ. ეხლა ასეთი შემთხვევები ჩვენ იშვიათია, მაგრამ უცინ უფრო ხშირი იყო. და ამის დამსახურება ბიოფოსფონატები, რომელთაც ჩვენ სხიური თერაპიის და ყველაფერი როგორც ჩვენ დგავთ ფეხზე. და თუ საჭირო დარჩა პალიატიური პაციენტები, განსაკუთრებით მაგენი არის პაციენტებს ანემია, ეს პარეზიული მოვლენები მაინც და დაბალანსება საჭიროებს ბიოქიმიური მაჩვენებლების ორგანიზმში, ასე შემთხვევაში გვაქვს განყოფილება 10 საწოლიანი, ყველა პირობებია შექმნილი, რომ გარკვეულწილად გინდა მომსახურება გაუწევთ პაციენტებს. სამედიცინო მომსახურება და არა მარტო მზრუნველობა, არამედ სამედიცინო მომსახურებაც. კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ თქვენ ამ ნაწილში. დანარჩენს უკვე მეორე ბლოკში გავაგრძელებთ. ჩემი ექიმი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება პირდაპირ ეთერში და ჩვენ ნაწლავების ჩემი ექიმი ისევ პირდაპირ ეთერშია, როგორც დაგპირდით, გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ კოლორექტალური, იგივე სწორი და მსხვილი ნაწლავის კიბოზე გესაუბრებით. გადაცემის მეორე ნაწილშიც ჩვენი სტუმრები არიან ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მეცენტრის ონკოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი ონკოქირურგი, მედიცინის დოქტორი მემედ ჯინჭარაძე და კლინიკური ონკოლოგი ნინო სემიონოვა. გავაგრძელებთ მოკლედ ნაწლავები ბევრს აწუხებს პრინციპში და ყველა ამბობს რომ აი რაღაცა ჩხიდები, გადახლართვები და ხშირად გსმენია რომ მოხუცი მიიყვანეს და დაუდგინდა რომ აი რაღაცა ნაწლავის გადახლართვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა განაპირობებს აი ამ ნაწლავების კოლორექტალური კიბოს განვითარებას? ეს არის საკვებზე ალბათ პირველ რიგში როცა ნაწლავზე მიდგება საქმე, ალბათ კვების პრობლემაა პრინციპში პირველ რიგში, მაგრამ საჭის მომნელებელი სისტემა რო ავიღოთ, ეს არის საყლაპავი, რომით კიბოთი ავადობა, იშვიათობა 50 შემთხვევა თლად წელიწადში საქართველოში. კუჭის კიბო, რომელიც დაახლოებით იმდენივე რამდენიც სვილი ნაწლავი, სვილი ნაწლავის კიბოთი ავადობა თითქმის იშვიათობა და ეს უფრო კაზუისტიკა ვიდრე იშვიათობა არ შეგხდება და არ არსებობს თითქმის. რატომ საინტერესოა პრინციპში? ის მისი ფუნქციიდან გამომდინარე, იქ არსებული საკვები ნივთიერება უფრო სწრაფად გადაადგილდება, მისი შეჩერება, გაჩერება და არ ხდება ეს. აი თვითონ და მსხვილი ნაწლავი იწყება, ეს არის ბრმა ნაწლავი, აღმავალი კოლინჯი, განივი კოლინჯი, დაღმავალი კოლინჯი, სიგმოიდური ნაწლავი და სწორი ნაწლავი.
ფაქტიურად ყველაზე მაღალი კიბოთი ავადობა ეს არის სწორნაწლავში. მერე რექტოსიგმოიდური ნაწილს ვეძახით, მერე სიგმოიდურ ნაწილს. სადაც განავალული მასები უფრო დიდხანს ყოფდება და ეს კანცეროგენური ნივთიერების ექსპოზიცია უფრო ხანგრძლივად ხდება ნაწლავის კედლებზე. აქედან გამომდინარე ითვლება, რომ ერთ-ერთი ეთიოლოგიურ ფაქტორად ეს ითვლება მსხვილი ნაწლავის კიბოს განვითარებაში. ახლა რაც შეეხება კიდევ დავიწყებთ ამერიკის შეერთებულ შტატებიდან. ამერიკის შეერთებულ შტატებში კოლორექტალურ კიბოს უკავია მეორე ადგილი. ქალი და მამაკაცი ერთად აღებული. ახლა მიზეზი ცნობილია. ჭარბწონიანობა, რომელიც არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, პლუს აქედან მათი ფასტფუდები, სტრაპიყვება და რომელიც საქართველოში ძალიან ფეხმოკიდებულია უკვე. პლუს ამას ძალიან განვითარებულ ქვეყნებში ძალიან დიდი რაოდენობით ღებულობენ საქონლის ცილებს, ხორცს და ცხიმებს. ეს ერთ-ერთი წამყვანია მაგ მხრივ ისე და ნაკლებად ღებულობენ მცენარეულ საკვებს. პლუს ამას კიდევ ერთ-ერთი ეთიოლოგიური ფაქტორად ითვლება გიპოდინამია არსებულ ამ დაავადების განვითარებაში. ანუ უმოძრაობა გიპოდინამია არის მიზეზი გამოწვევი. ყაბზობა საქართველოში ესე იგი კოლორექტალური კიბო მთელ მსოფლიოში საშუალოდ ავადდება 600,000 ყოველ წელიწადს. დიდი ციფრია ბატონო მე საკმაოდ. საქართველოში 600. ძალიან მაღალი ციფრია. როგორ გამოვლინება როგორი არის სიმპტომები, რაიმე აქვს განსხვავებული ჩივილები, ვიდრე შეიძლება უბრალოდ რაღაცა ბევრი ჭამო და გეტკინოს მუცელი ხო სიტყვაზე. აი ამისგან განსხვავებული ჩივილები. და საწყის ეტაპზე თუ ახასიათებს ხოლმე გამოვლენა ამ თანამედროვე ტექნოლოგიების და სამედიცინო ტექნოლოგიების რომლებიც გვაქვს საქართველოში და შეიძლება ვიტრაბახოთ კიდეც იმასთან შედარებით რაც რო იყო რაც რო ვიცოდით და რაც რო დღეს არის გასაშველებაც არის მაინც მსხვილი ნაწლავის კიბო პირველ სტადიაში დიაგნოსტირდება 1% შემთხვევაში მეორე სტადიაში 20% შემთხვევაში ანუ არ აქვს გამოხატული ჩივილები თუ არ ვაქცევთ ყურადღებას გონია რომ უბრალოდ ჭამეთ და არ არის გამოხატული ადამიანი მაშინ ხდება რომ აქ მას სიმსივნე ხშირ შემთხვევაში როდესაც ეწყება გავალობა როდესაც სიმსივნური წარმონაქმნი კეტავს გამტარიანობას ნაწლავის ან და თუ ის ნაწლავშია თუ გამოაყოლა სისხლი, ლორწო, ტენეზმები დაეწყო, ეს არის ძირითადი გამოვლინება. სხვადასხვა კლინიკაში ძალიან მნიშვნელოვანია ეს მარჯვენა მხრივი თუ მარცხენა მხრივი. მარცხენა მხრივს ახასიათებს გავალობა. თავისი განვითარებიდან გამომდინარე ის სიმსივნე იზრდება უფრო ნაწლავის კედელში, ავიწროებს ნაწლავს და გავალობა ეწყება, აქედან გამომდინარე კლინიკური გამოვლინება უფრო ადრე ეწყება. და ეს მარცხენა მხრივი კოლორექტალური კიბო უფრო ადრე დიაგნოსტირდება, ვიდრე მარჯვენა მხრივი. მარცხენა მხრივი იმიტომ, რომ სტადირება უფრო პირველი და მეორე სტადიის უფრო მარცხნივ არის. მარჯვნივ გავალობას არ იწვევს სიმსივნე ახსენებს დიდ ზომებს, ფაქტიურად მე ხდება შლადი და სისხლდენი, ნუ სიზნელი ფარული სისხლდენა და ესეთი ეს ფარული სისხლდენა ალბათ კიდევ უფრო შემჩნეველი ხდება, ხო? და ჩვენი პაციენტები ყველა მეორე პაციენტი არა, ხოლმე ლიტერატურის მონაცემებით ახლა გადავხედე წამოსვლის წინ 80% მარჯვენა მხრივი კი მიდის ჰემატოლოგთან. ანემიით. ანემია აქვს ფაქტიურად. ანემიით მიდიან. და მე ახლა ჰემატოლოგი იქულეს და მე გადის იმაზე რომ იქ არის სიმსივნე. რას საკისთვის არის დამახასიათებელი? ხშირად საუბრობთ ონკოლოგიურ მათ შორის პათოლოგიებზე, რომელზეც ვამბობთ, ქალებში მაგალითად კერდის კიბო ძალიან გაახალგაზრდავებულია და რაღაც 30 წლის ქალბატონებშიც უკვე ძალიან ჭარბად არის. აი ამ შემთხვევაში როგორ გვაქვს სურათი როგორია? ძირითადად აი ამ ხრივადაც არის სკრინინგი, მსხვილი ნაწლავის სკრინინგი, კოლორექტალური კიბოს სკრინინგი, ეს სკრინინგი, რაც სახელმწიფო აფინანსებს, ეს არის ტესტი ფარულ სისხლდენაზე. თუ ტესტი ფარულ სისხლდენაზე იქნა დადებითი, შემდგომ ეტაპი მიდის ფიბროკოლონოსკოპია. ამასაც მთავრობა აფინანსებს, თუ სიმსივნე აღმოჩენილი იქნა, იმ შემთხვევაში კეთდება ბიოპსია. ესეც ფინანსირდება.
ფაქტიურად სადღაც 50 წლიდან უფრო რისკია, მაგრამ თუ ისევ არის ოჯახური ანამნეზი და არის ვინმე მშობელი ავად, ხო, იმიტომ რომ შეიძლება აქ იყოს პოლიპოზი ნაწლავების და იმიტომ აუცილებელია ამ ოჯახის შვილები, რომ უფრო ადრე ჩაატარონ კოლონოსკოპია ან როგორც მინიმუმ ფარულის სისხლის გამოკვლევა განავალში. კონკრეტულად ჩვენ თუ თქვით პროსტატის კიბოზე, რომ კიბოს წინარე დაავადება პროსტატის კიბოს არ აქვს, ну თქვათ ადენომა არ არის მის კიბოს წინარე დაავადება, ხო, დამოუკიდებელია, მithumetes ადგილი ერთია, ხო, ორგანო ერთია. აი, სხვილი ნაწლავის კიბოსათვის ეს არის ოჯახური პოლიპოზი, ადენოზი, ჩამონათვალია ძველი ბევრი პაციენტებისა, რომლებშიც ეს პოლიპოზი და მათი გადაგვარების შანსი ძალიან მაღალია. ამიტომ ამ დაავადების სკრინინგზე როდესაც ვილაპარაკებთ, რა თქმა უნდა, სკრინინგი გასათვალისწინებელია ანამნეზი, გენეტიკური ანამნეზი. იმის შემდეგ, როდესაც პოლიპოზი არის, ის უნდა მოცილდეს ენდოსკოპიური ტექნიკით, ის უნდა ჰისტომორფოლოგიური კვლევა უნდა ჩატარდეს და უკვე მიდის საქმე იქამდე, რომ ამ კიბის პრევენციისათვის საჭირო ხდება ამ პოლიპების არა მარტო ენდოსკოპიური რეზექცია, არამედ ნაწლავის რეზექციაც გეთება პრევენციის გულობაზე. ზოგადად რამდენად სწრაფად შეიძლება პოლიპოზიდან გადაგვარდეს ავთვისებიან სიმსივნეთ და რამდენად პროგრესირებადია სწრაფად. ეს ძალიან ისეთი შეკითხვა დაგვისვით, რომ ამაზე ასეთ პასუხის გაცემა გაგვიჭირდება, იმიტომ ჩვენ მაგი არ ვიცით ამ ეტაპზე, რო ვიცოდეთ, უფრო ესე იგი შეიძლება ადამიანი იმ პოლიპით იცხოვროს წლები და გასაგებია. როდესაც რამდენად ანუ ხშირად იგივე სადაზღვო კომპანიებიც ბოლო პერიოდში რაღაცას აფინანსებენ პრევენციისთვის კვლევებსაც მათ შორის და ადამიანები მიდიან, თქვათ ესეთ სიღრმისეულ კვლევებს შეიძლება არა, მაგრამ აი ეკოსკოპიურ კვლევას, მუცლის დათვალიერებას, რამდენად შესაძლებელია რომ აი ამ ეკოსკოპიური კვლევით, მუცლის დათვალიერებით გამოვლინდეს რაღაც სიმსივნური წარმონაქმნი, აი ეს შანსი თუ არსებობს. გამოცდილი ეხოსკოპისტია, სიმსივნე თუ დიდი ზომისაა. ის ხედავს ეხოსკოპიურად. ეხოსკოპისტი ნაწლავს ვერ ხედავს, სადაც აერია, იქ ეხოსკოპი არ მუშაობს. მაგრამ ზოგიერთი სიმსივნე ქირურგი ხელით გაშინჯვითაც იშინჯება. აი ასეთ შემთხვევაში. ძირითადი სადიაგნოსტიკო საშუალება ეს არის ფიბროკოლონოსკოპია, ენდოსკოპიური სადიაგნოსტიკო საშუალება და კომპიუტერული ტომოგრაფია მუცლის ორგანოების კონტრასტირებით. ხო, ეხოსკოპია ძირითადად მხოლოდ შორეულ შემთხვევებში შეიძლება დაგვეხმაროს. აბსოლუტურ ფორმებში. მოკლედ, ყველაზე მთავარი ჩვენს მაყურებელს რაც აინტერესებს ამ შემთხვევაში არის უკვე მკურნალობა და როგორ იწყება? ნუ მოვიდა პაციენტი, დაუდგინდა დაუშვათ თუ რაღაცა საკმაოდ შორსწასული ფორმებში ხდება უკვე გამოლინება, როგორც თქვენ ახსენეთ, როგორ იწყება და იგეგმება პაციენტის მკურნალობა, რაზეა დამოკიდებული ის მეთოდები თუ რას შეუჩერთ? კი ბატონო, დატოვით ვიცით, წამყვანი მათ ქირურგია არის. თუ პროსტატის კიბოსთან მიმართებაში ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ოპერაცია წამყვანია, იმიტომ რომ ოპერაციული მოცულობა შედარებით ნაკლებია, ვიდრე ის მკურნალობის მეთოდები, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ. იმიტომ პირველ სტადიაში გამოვლინება და მეორე სტადიაში მცირეა, რომ ჩატარდეს რადიკალური პროსტატექტომია, რაც ეხება მსხვილი ნაწლავის და სწორი ნაწლავის კიბოს, აქ მთავარი არის ქირურგიული მკურნალობა, არ აქვს მნიშვნელობა, რომელ სტადიაშია პაციენტი, ნებისმიერ სტადიაში კეთდება ოპერაცია. მეოთხე სტადიაში, როდესაც პაციენტს უკვე ფაქტურად შესაძლებელია სიმსივნე გავრცელებულია სხვა ორგანოებშიც, ოპერაცია მაინც გამართლებულია, იმიტომ რომ იმ სიმსივნე გამოიწვევს მეორე გავალობას, გავალობით ადამიანი ვერ იცხოვრობს. აქედან გამომდინარე, ოპერაცია ყოველთვის კეთდება და ყოველთვის გამართლებულია. აქ არის ბატონ მემედ ჩვენ წინა ბლოგში ვსაუბრობდით ან ქაბატონინო, ეგრეთ წოდებული დამიზნებით, აი ლოკალურ ქირურგიაზე ხო რაღაცა სხივების საშუალებით ვებწვით თუ ეს არის ვჭრით, უხეშად რო ვთქვა, მოკლედ ვიღებთ აი მონაკვეთს ნაწლავისა, სადაც არის მიმაგრებული სიმსივნე. სწორია, ეს არის ოპერაცია, რაც კეთდება, ამოიკვეთება სიმსივნე იმ ნაწლავთან ერთად, მის ჯორჯალთან ერთად, მის ცენტრალურ კვებავ არტერიასთან და ვენებთან ერთად, სადაც შესაძლებელია ქონდეს მეტასტაზირება. ეს წესია მისი, მაგრამ თუ სიმსივნე არის ბრმა ნაწლავის, მოიკვეთება აღმავალი კოლინჯი მთლიანად. თუ
თუ განივი კოლინჯია, მოიკვეთება განივი კოლინჯი, თუ დაღმავალი კოლინჯი, მარცხნივი ჰემიკოლექტომია და ასე შემდეგ. ისა ხო იცით გაიგიათ სიფსიუზე ხელის უკიდება არ შეიძლება. სწორი, არ ვკიდებ ჩვენ ხელს იმას. ხდება დაცილება, ხდება დისტალურად ჯართელი ქსოვილების ფარგლებში უნდა ამოიკვეთოს ის. მე იმას რომ ამოიკვეთოს გისტომორფოლოგია კიდევ ამოწმებს იმას რომ რეზექციის ხაზები სწორია თუ არა, რას ნიშნავს იმ გადაჭრა ადგილას იმ ქსოვილი არ უნდა იყოს. ისიც კიდევ თუ აღმოჩნდა რომ კიდე დაგჭა იქ სხეული, ნუ პრობლემებია და იქ სხვადასხვა მიდგომებია საჭირო კიდევ. ასეთი მიდგომა დღეს სხვათაშორის მე მინდა აღვნიშნო რომ საერთოდ კოლორექტალური კიბო დიდი ქირურგია არის, განსაკუთრებით სწორი ნაწლავის კიბო ტექნიკურ სირთულეებთან დამოკიდებული ჩვენ ამ ოპერაციებს ვაკეთებთ, გაგვაჩნია საკმაოდ დიდი ტრადიცია ოპერაციების ჩვენ კლინიკას. ამას ერთად მინდა აღვნიშნო რომ პირველი ოპერაცია სხვინ ნაწლავზე ბათუმში ჩემს მიერ იქნა აღმოჩენილი სადოქტორო დისერტაციაზე რომ მუშაობდი რესპუბლიკურ კლინიკურ სამავტოფოში ეს მეფის რუსეთის დროს 1907 წელს მარჟიმ ჰემიკოლექტომია ზოგადი გაუტკივარების ქვეშ გაკეთდა ეს ოპერაცია მაშინ. ძალიან საინტერესო იქნებოდა და მე მგონი მოვლენითი იმ პერიოდისთვის. პირველ მსოფლიო ომამდე ფაქტურად აჭარაში მედიცინაა მაშინ პორტო ფრანკო იყო ქალაქი ბათუმი და მედიცინაც განვითარებული იყო და ვიყავით იმ პერიოდში ბათუმი მეორე ქალაქია ამერკავკასიაში. გვაქვს ამაყო ესე იგი მედიკოსებს განსაკუთრებით და ქირურგიაზე თუ შეიძლება რომ დავამატო ხშირად ხდება კიდე როცა არის ერთ კერები პატარა კერები ღვიძლში ან ფილში ესეც წარმატებულად ქირურგიის მიერ არის დადგენილი რომ შეიძლება იმის მეტასტაზი კომბინირებული კი ბატონო და როდესაც არის მეტასტაზური კოლორექტალური კიბოს შემთხვევები ამ დროს ალბათ ყველაფერთან ერთად მედიკამენტოზურ მკურნალობასაც იყენებთ, იმიტომ რომ რაც უნდა ქირურგიულად ჩავერიოთ, შემდგომ ალბათ არის აი აბების სახით. კი, ამ ეტაპზე უკვე მნიშვნელოვანი არის ქიმიოთერაპია, რომელიც მოქმედებს იმ სიმსივნურ წარმონაქმნებს, რომელს ჩვენ ვეძახით მეტასტაზებს, ვცდილობთ შევამციროთ ის ზომებში, რომ ფაქტიურად ის მეოთხე სტადიაში პაციენტი, ეს არის პაციენტი, რომელიც ჩვენს ვახანძლივებთ უკვე სიცოცხლეს და არსებობს ძალიან ბევრი მედიკამენტები, რომელიც ჩვენ ხმარობთ კოლორექტალური სიმსივნის მკურნალობის დროს. იქიდან გამომდინარე, რამდენად გავრცელებულია პროცესი, რამდენია კერა მეტასტაზური, სად არის განლაგებული და რამდენად მგრძნობი არის მან მკურნალობაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. აქედან გამომდინარე ჩვენ ვღებულობთ ეფექტს. ხშირად არის აი გენეტიკურ ფორმებზე ჩვენ რომ ველაპარაკეთ ეხლა არის გენეტიკური მუტაციები რომელი გენეტიკურად არის განპირობებული სხვადასხვა გენების მუტაციებს და ამ შემთხვევაში სჭირდება ტარგეტული მიზნობრივი მკურნალობა და დიდი მნიშვნელობა არის ახლა ონკოლოგიაში იმუნოთერაპიის საკითხები არის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი. აი როგორ აღწევთ აი ამ იმუნოთერაპია რას გულისხმობს ამ შემთხვევაში? ხო, აქ ჩვენ ვიცით რომ ამ წელს არის ნობელის პრემია არის გაცემული ზუსტად იმუნოლოგიაში, არის დამტკიცებული რომ როცა ვითარდება სიმსივნე ორგანიზმში ხდება ის იმუნური სისტემა რომელიც უნდა იბრძოლოს სიმსივნის საწინააღმდეგ, მან ვერ ხედავს ამ სიმსივნის უჯრედს, то есть სიმსივნური უჯრედი არის დამალული, ვითარდება ისეთი ნივთიერებები, რომელიც ბლოკავს აი ბრძოლის უნარი ის იმუნური სისტემის და მან ვერ ხედავ და ფაქტურად ჩვენ მხოლოდ ქონდა საშუალება რომ ქიმიოთერაპია ჩატარებული იყოს ამ პაციენტების კატეგორიაში, მაგრამ ეხლა არის ძალიან აი ახალი ტენდენცია და ბოლო სადღაც 3-5 წელი როცა არის უკვე დადგენილი რა დონეზე ხდება მუტაციები და რომელი რეცეპტორები და რომელი ცილები ჩვენ უნდა დავბლოკოთ რომ მოვაცილოთ ეს პრობლემა პაციენტებში და უფრო კარგი შედეგებს ველოდებით ამ სიტუაციაში. კი ბატონო და არის კომბინირებული, ანუ ქიმიო და ცხიური თერაპიაც ეს რა შემთხვევაში მიმართავთ ხოლმე კლინიკური ონკოლოგები? ძალიან ხშირად პაციენტი როცა ჩვენ მიმართავ ძირითადად ეს
ეს არის სწორი ნაწლავის სიმსივნის დიაგნოზის დადგენის დროს, როცა არის ადგილობრივად გავრცელებული სწორი ნაწლავის სიმსივნე. ქირურგიული მეთოდი არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი მკურნალობის პირველ ეტაპზე, მაგრამ რომ ჩვენ მივაღწიოთ რადიკალური ქირურგიული მეთოდის ჩამოყალიბება აუცილებელია გარდა ქიმიოთერაპიის, სხიური თერაპიის ჩატარება, რომელიც სწორი ნაწლავის შემთხვევაში ეს არის მგრძნობიარე სხიური თერაპიის ამ მეთოდს და მან ამცირებს ქიმიოთერაპიასთან პარალელურად სიმსივნური წარმონაქმნი და მეორე ეტაპზე პაციენტი უკვე გადადის ქირურგიულ ეტაპზე და უფრო რადიკალურად ხდება მისი მკურნალობა. შანსები, პროგნოზი სიცოცხლისთვის რჩება უფრო მეტი და პაციენტის სიცოცხლის ხარისხიც არის უფრო გაუმჯობესებული ამ შემთხვევაში. როგორია აი ამ მკურნალობის, იგივე ქირურგიის თუ კომბინირებული მკურნალობის შემდეგ რეაბილიტაციის პროცესი? აუცილებელია თუ არა რომ ამ შემდგომ პაციენტი მუდმივად დიეტაზე იმყოფებოდეს, ეზღუდება თუ არა შემდგომაც რაღაცა გარკვეული საკვების მიღება და ასე შემდეგ. ან რომ დავშათ რაღაც რეციდივი არ მოხდეს მინიმუმ ამისთვის. რაც დინო მილაპარაკეთ და მე მინდა დავამატო. კი ბატონო, რა თქმა უნდა. გამორჩა ეს მე მინდა ვთქვა რომ რაც კოლორექტალური კიბოს ეხება არის ესეთი მკურნალობის მეთოდი 48 საათის განმავლობაში უწყვეტი ქიმიოთერაპიის ჩატარება. ხო ჩვენ სვამთ პორტს, პორტი რო აგიხსნათ რა არის ეს ვენის კათედრის მაგვარი რომელიც ისმება კანქვეშ და მეორე ნაწილი გულის წინაგულში ლავიძე და ვენი და ზედაღრუვინით გამტარიანობით მე იმას აქვს თავისი ინფუზომატორი რომელიც პრეპარატის 3 დღის დოზა გროვდება და პაციენტი ამით მიდის სახლში ფაქტიურად და 48 საათის განმავლობაში პაციენტს უწყვეტი რეჟიმით მიეწოდება ქიმიოპრეპარატი ამით ჩვენ ვღებულობთ მაქსიმალურ დოზას და პაციენტის გადაიტანოს უფრო იოლად ეს ქიმიოპრეპარატები მათთვის უფრო იოლი გადასატანია. ეს ჩვენ დავიწყეთ მას შემდეგ, რაც 7 წლის წინ კლინიკური კვლევა ჰქონდა კოლორექტალურ კიბოსთან დაკავშირებით, მაშინ იძულებული ვიყავით ეს გაგვეკეთებია, დავიწყეთ, ახლა კლინიკური კვლევა აღარ არის, მაგრამ ამ საქმეს ვაგრძელებთ. რაც შეეხება ყველაზე არასასიამოვნო მომენტს, რომელსაც თქვენ ამბობთ, აქ არის, როდესაც სხვა ნაწლავზე არის საუბარი, ეს არის ნაწლავს გარეთ გამომიტანთ, არ გამომიტანთ, არავის არ სურს, რომ ნაწლავი იყოს გამოტანილი გარეთ. ხდებით არა? კოლოსტომაზეა ლაპარაკი. ეს ოპერაცია კეთდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც დაზიანებული არის ანუსი, ყითა, სწორი ნაწლავის გამავალი ნაწილი. ეს არის დაახლოებით თუ ის ორგანო არის დაზიანებული სიმსივნით, მაშინ აზრი არ აქვს ნაწლავს ქვემოთ ჩატარებას, სწორი ნაწლავის ჩატანას, სწორი ნაწლავის კიბოს დროს. და ამ შემთხვევაში იძულებული ვართ ნაწლავი გამოვიტანოთ გარეთ. ეს ეხება ძირითადში სწორი ნაწლავის კიბოს შუა ამპულიარულ ნაწილს გააჩნია და ქვედა ამპულიარულ ნაწილს. უფრო სწორად კი შუა ამპულიარულ და ქვედა ამპულიარულ ნაწილს. და არ უნდა იყოს სიმსივნე 3-5 სანტიმეტრი ანუსიდან. ასეთ პაციენტებს სჭირდება რეაბილიტაცია. ესე იგი ფსიქოლოგიურად შეგუება იმ პირობებს და პირობებშიც არის. მიუხედავად ამისა, დღევანდელ დღეს სპეციალური ჩანთები არის ამისათვის, საკმაოდ კომფორტული და ისინი არიან განსაკუთრებული რეაბილიტაცია არ ჭირდებათ, კინო, თეატრი ჩვეულებრივად დადიან და არავითარ კივილებიც არ ახასიათებს. არა, არაფერი არ ახასიათებს. ერთადერთი სარეაბილიტაციო ღონისძიებებს კი არა, საჭიროებდეს პაციენტები დინამიურ მეთვალყურეობას. რაც არ უნდა სტადირებაზე ვილაპარაკოთ და ღმერთი როსაც პაციენტი უკვე ჩვენ ვეძახით მაგას სრულ რემისიას რას ისწავს და პაციენტი ითვლება რომ ჩატარდა რადიკალური მკურნალობა ეს ის შემთხვევა როდესაც ჩვენ ჩავატარეთ ოპერაცია გავაკეთეთ ქიმიოთერაპია სხეული თერაპია და მეტასტაზები არ არის რეციდივი არ არის ხო ამ ასეთ შემთხვევაში პაციენტი ითვლება პირობითად გაკურნებული ჩვენ მას მეთვალყურებთ 5 წლის განმავლობაში. თუ 5 წლის განმავლობაში პაციენტს არ დაუდგინდა არც რეციდივი და არც მეტასტაზი, პაციენტი ითვლება განკურნებულად. და რისკი ნაკლებია. მაყურებელი გოლოდება ბატონო მე კითხვის დასმას სურს თქვენთან. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ.
გამარჯობა. გამარჯობათ. უბრალოდ ასეთი შეკითხვა ახლა ჩავართ. დიახ. შემიძლია და მაგას მალზე საუბრობთ ხოლმე, უბრალოდ მაინტერესებს შეიძლება. ბრძან? ახების გახურებარის შედეგად შეიძლება რომ ხშირად მიხურდება და რა მიწასუხებს. იცით ბატონო, ჩვენ კოლორექტალურ კიბოზე, ეგრეთ წოდებული ნაწლავის კიბოზე საუბრობთ და ჩვენი სტუმრები დღეს ონკოლოგები არიან. მადლობა ზარისთვის რომ გვიყურებთ. ნევროპათოლოგიური პრობლემა ხშირ შემთხვევაში ფეხების გახურებას როდესაც ეძახიან და ნევროლოგიური პრობლემა თუ არ დარჩა, მაშინ თერაპევტთან მიმართოს. ეს ონკოლოგიური პრობლემა არ არის. კი ბატონო, გასაგებია, მეტასტაზირება აი ნაწლავებიდან სად შეიძლება რომ გავრცელდეს სიმსივნური, თქვათ, წარმონაქმნები, აი კუჭს მაგალითად თუ ემუქრება საფრთხერო, აი რაღაცა. პირველ რიგში ეს არის გვიძლი. ნუ რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის ის ჯორჯალე, სადაც ჩვენ ვიკვირთ მაგას იქ რეტროპერიტონული ლიმფური კვანძები, გვიძლი, ფილტვი, სრულოვანი სისტემა. და თუ არსებობს რაღაცა ისეთი ოქროს სტანდარტი თუ საშუალება, რომელსაც დავიცავთ გარდა თქვათ ოპერაციისა თუ ასე შემდეგ და აი არ გავრცელდება რაღაცა დაზღვეულები ვიქნები თუ ამის გარანტია არ არსებობს რომ მკურნალობის მიუხედავად შეიძლება მაინც წავიდეს სადღაც მეტასტაზი, რაც უნდა იდეალურად იყოს ოპერაცია ჩატარებული, იმიტომ რომ ხსმენია პრინციპში ამის შესახებ და ეს არის თუ არა რეალურად ხშირად პაციენტებს საყვედრო აი ვერ გამიკეთეს კარგად ოპერაცია, მაგრამ მე მგონია რომ ცოტა უფრო დამოუკიდებელი ფაქტორებია. არა, ეს არის დაკავშირებული თვითონ სიმსივნის ბიოლოგიური თვისებებიდან, იმიტომ რომ არის სხვადასხვა ხარისხი ავთვისებიანობის და რამდენად მაღალი ავთვისებიანობა, იმდენად მაღალი რისკია, რომ მომავალში მაინც განვითარდება მეტასტაზირება ან რეციდივი. როცა არის ნაკლები ავთვისებიანობა დაბალი ან საშუალო დიფერენციაციის, უფრო პროგნოზი უკეთესია ამ პაციენტებისთვის, მაგრამ აგე როგორც გითხრა ბატონო მემედი, აუცილებელია მიუხედავად იმისა, რომ თუ 5 წელი პაციენტი არის რეციდივის და მეტასტაზირების გარეშე, ეს არ ნიშნავს, რომ არ უნდა მიაქციოს ყურადღება და არ უნდა მივიდეს ექიმთან და ჩათვალოს, რომ არის სრულად განკურნებულია. სამწუხაროდ ონკოლოგია ესეთი საკითხია, რომ როდის მან გაიღვიძებს, ისე ვთქვათ, და შეაწუხებს პაციენტს, არავინ არ იცის. კი ბატონო. დიახ. ჩვენს დაწესებულებაში ფუნქციონირებს მულტიპროფილური კონსილიუმი, ონკოლოგები არიან, იქა ჩვენ, ნინო, კიდევ სხვა ქიმიოთერაპევტები, სხიური თერაპიის ექიმები და ის ქირურგები, გინეკოლოგები, ვინც დაკავებული არიან ონკოლოგიით. აი, მე ის თქმა მინდა, ესე იგი, თავარი მაინც არის განსაზღვრო, ეს ხო დიაგნოზი დადგინდა. კლასიფიკაცია, სტადია, ყველაფერი. მერე დგინდება თუ რა რისკის მატარებელია ეს აღნიშნული პაციენტი. შესაძლებელია ოპერაციის გარდა პაციენტს არაფერი სხვა მკურნალობა არ ჩაუტარდეს. შეიძლება პაციენტს ჩაუტარდეს 4 კურსი ქიმიოთერაპია და ამით დავამთავროთ. ზოგიერთ შეიძლება ჩაუტარდეს 8 კურსი. ესე იგი, საპრევენციო და საპროფილაქტიკო. ამის ყველაფრის გამსაზღვრელი არის ესა კიბო-კიბოა გასაგებია ავთვისებიანი და მაგრამ კიდევ 4 ტიპის არის. გააჩნია ავთვისებიანობის ხარისხი როგორია და გააჩნია სტადირებას. ავთვისებიანობის ხარისხი კიდევ სხვა არის და სტადირება კიდევ სხვა არის. ძალიან ბევრ ფაქტორებზეა დამოკიდებული ეს აღნიშნული სიტუაცია. მე იმის თქვა მინდა რომ თელ მოსახლეობასაც მინდა გითხრა და ყველას უნდა. რატომღაც ჩვენ დაწესებულების ეშინიათ. ქიმიოთერაპია პაციენტი სანამ პაციენტი შემოვა ჩვენთან კაბინეტში, მანამდე შემოდის 5-10 კაცი და რაღაცა არ თქვა, არის თქვა, იგი არ თქვა, იგი არ თქვა და ამასობაში პაციენტი ყველაზე წდარად იქცევა პაციენტი. პრობლემები სანათესაოში უფრო მეტია, ვიდრე პაციენტის მიმართებაში. პაციენტი რეალურად აღიქონს ყველაფერს, იტარებს, მოდის, აკონტროლებს სიტუაციას. ჩვენ მქონდა აქ ეთერი, სადაც ვისაუბრეთ მართვაზე და მხარდაჭერაზე პაციენტის და ხო, ეგ მე მგონი ცოტა მენტალური პრობლემაც არის და ჩვენ სანათესაოს ცოტა მეტი მოსდის რა, ასე მგონია რა. კი, ეს არის მენტალური პრობლემა და ყველა მე მგონი სოფლიოშიც ესე აღიარებული, რომ უმჯობესია პაციენტი პირდაპირ იცოდეს თავის დიაგნოზს, საკუთარ თავს უფრო დაეხმარება.
ვიდრე სხვა დანარჩენი. ძალიან ცოტა დრო რჩება გადაცემის დასრულებამდე. მე მინდა ან ესე იმისთვის რომ არ მივიღოთ შორსწასული ფორმები, სკრინინგი და რას უნდა მიაქციონ პაციენტებმა ყურადღება იმისთვის რომ მაქსიმალურად გაუფრთხილდნენ თავიანთ ჯანმრთელობას, ამ შემთხვევაში აირიდონ, მსხვილი თუ სწორი ნაწლავის სიმსივნეები. ორივესთან მექნება შეკითხვა და უნდა დავასრულოთ ეთერი. რაც დავიწყოთ არ ვიტყვი მინდო დავამატე მაშინ. პირველ რიგში მაინც არის კვების ფაქტორი. დიახ. ცხოვრების, ჯანმრთელი ცხოვრების სტილი, ეს არის თამბაქო და ალკოჰოლი, ღვინოზე არალავი, ცხიმიანი და ასე შემდეგ, რაც შეიძლება მეტი უჯრედისი და მცენარეული საკვები და რა თქმა უნდა სკრინინგი და ამასთან ერთად როდესაც რაღაცა დისკომფორტ გზნობ მუცელში, ხო? რაღაცა უნიშნო, რაღაცა შეიცვალა. ეს უკვე საკმარისია რომ მიხვიდე ეკიპთან. და ის არა რომ სადღაც სისხლი გამოჩნდა, სადღაც უკვე ტენეზმები დაგიწყო გავალობის გამო და ასე რა. აი რაღაცა პრობლემა იგრძენი რაღაცა ამ დროს უნდა წახვიდე და მიხვიდე ეს არის უკვე სკრინინგი. როდესაც პრობლემები გამოჩნდება, ცოტა არ იყოს რთულია. ძალიან რთულია. კი ბატონო, ხაბატონი, თქვენ თუ გექნებათ რაღაცა რეკომენდაციები პაციენტებთან, იქნება ეს თქვენი პაციენტები თუ პოტენციური პაციენტები, მოკლედ, როგორ აირიდონ თავი მაქსიმალურად, ყოველ შემთხვევაში გართულებებისგან თუ არა თვითონ პათოლოგიისგან. ჯანსაღი ცხოვრება, ეს არის ყველაზე მთავარი. უნდა უყვარდეს თავისი თავი. აუცილებლად სჭირდება პროპაგანდა არა მხოლოდ თავისი ახლობლების და მეგობრების და გაზარდოს ისე თაობა რომ იცოდეს რომ აუცილებლად სჭირდება ონკოლოგია არსებობს და ეს შიში არის და ამიტომ აუცილებლად სჭირდება ამაზე ფიქრი. და მე ჩემი სუბიექტური მოსაზრება ბუნებრივია რომ უმჯობესი იქნება თუ გაიზრდება სადიაგნოსტიკო საშუალებებისთვის, აი ხელმისაწვდომობა სახელმწიფო თუ იზრუნებს უფრო მეტად, მათ შორის სოციალურად, ვთქვათ, დაბალი ფენის. მაშინ ორ სიტყვას დავამატე მაგას. კი ბატონო. როდესაც ჩვენ ხელისუფლებასთან გვაქვს საუბარი და რაღაც უკმაყოფილებას გამოვთქვათ, ხელისუფლება გეუბნება ჩვენ შეძლებს და გვარად მიხარჯებით და სხვათა შორის ახლა კონფერენციიდან ჩამოვედით მე და ნინო, მიუხედავად ვიყავით, ამერიკელები რომ გამოდიან და საუბრობენ, ამბობენ რომ ჩვენთან ეს კეთდება, ევროპაში ვერ კეთდება, იმიტომ ევროპელებისთვის ეს ზვირია. ზვირია. ახლა ჩვენ ისაც ევროპაში კეთდება, ყველაფერი ისე ჩვენთან არ გაკეთდება და ვერ გაკეთდება. ცოტა ყველაზე უფრო რაც რომ ნაკლებად ფინანსირდება, ეს არის მაინც დიაგნოსტიკა. დანარჩენი მხრივ დაფინანსება კარგი არის. დიაგნოსტიკა არის როგორც აღმოჩნდა ყველაზე მაინც ხერხემალი. ხერხემალია დიაგნოსტიკა და ამ მხრივ გარკვეულწილად რა თქმა უნდა. უმჯობესი იქნება. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ ახლა იქ ტარგენტული მედიცინაზე ვარ ვთქვათ, ძვირადღირებულ მედიკამენტებზე. ჩვენ იგიც ვთქვით, რომ პროსტატის კიბო 88% შემთხვევაში ამერიკაში უკვე მორჩენადია და მოარჩინეს და ევროპაში არა განვითარებად ქვეყნებში 40%. ორჯერ უფრო უკეთესი მაჩვენებლები აქვს. იმის კურნალობის ხარჯი ეს არ უნდა მოხდეს. გასაგებია და მე ვისურვებდი რომ აი ამ საფეხურებზეც მალე ავიდეთ სტანდარტი და მოქალაქეების თვითშეგნებაც უნდა გაიზარდოს რომ რაღაცა სანამ უკიდურეს ზომამდე ის რაც უფასოთა იმასაც არ იკეთებენ აი მაგალითად სკრინინგი ფარულს ისდენაზე ხო პაციენტები როდესაც უფასო რამდენიც გინდა ვეხვეწებოდით ხალხს მოდით ჩაით არაფერი არ მაწუხებს აკონდა ესეც ჩვენი პრობლემაა და ამ კუთხითაც იმედია გამოვსწორდებით შეიძლება ითქვას ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები მადლობა ჩვენსათვის ჩემი ექიმი ამით დასრულებულია ჩვენ პროსტატისა და კოლორექტალური იგივე სწორი და მსხვილი ნაწლავის კიბოზე გესაუბრეთ დღევანდელი ეთერის სტუმრები იყვნენ ბათუმის მაღალ ტექნოლოგიური ჰოსპიტალი მეცენტრის ონკოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი ონკოქირურგი მედიცინის დოქტორი მემედ ჯინჭარაძე და კლინიკური ონკოლოგი ნინო სემიონოვა. სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში თქვენთვის მე თამარ კიკნაძე მუშაობდი ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს შევხვდებით ნახვამდის.